როგორც ყვების შემცხოვრები მოსახლეობა აცხადებს ეს ღელე გაცილებით სუფთა ვიდრე მათი ონკანებიდან წამოსული წყალი. აღნიშნული პრობლემის გამო მოსახლეობა სასმელი წყლის ასავსებად სოფელში არსებულ ერთადერთ წყაროს იყენებს. ადგილობრივების მდგომარეობა განსაკუთრებით ზამთარში რთულდება. წყარომდე მისვლა ამ დროს პრობლემას წარმოადგენს. ონკანიდან წამოსული წყალი კი გამოსაყენებლად უვარგისი და არაჰიგიენურია. შვიდი თვის ბავშვი მყავს და ელემენტარული ვერ დამიბანია, ისეთი ტალახიანი წყალი მოდის. ჩავდივარ წყაროზე, ჭურჭელიც ვერ გაგვირეცხია, სარეცხიც ვერ გაგვირეცხია და ვართ ეგრე, როდემდე უნდა იყოს ეგრე, სულ დავდივარ წყაროზე. აქეთ მოყინულია წყარო, სანამ რამეს არ მოვიტეხავთ, იქამდე უნდა ვიაროთ. ყურადღება მისაქცევი და აუცილებელია ამის ძალიან მოკლე დროში გაკეთება. სანამ ვინმე მოიწამა, დავიჯერო ყველა მშობელი აკონტროლებს წელი დღის განმავლობაში თავისი შვილი, რა სვავს და ხელებს იბანს თუ რაში. აზრი არ აქვს ხელების დაბანას არანაირი. ვერ დალევ. დაჟე სუფთა რომ მოდის, მაშინაც ვერ დალევ ბოდიში და აი ვისუნი მოდის ტუალეტის და კანალიზაციის. ყვებში მცხოვრების 77 წლის რიმა დევიძე აცხადებს, რომ მას წყაროდან სასმელი წყლის მოტანა არ შეუძლია. ამიტომ იძულებულია ონკანიდან წამოსული სასმელად უვარგისი წყალი გამოიყენოს. წყალსა ვაწმინდა და წყალობთ ეგრე. წყაროც არ არის ახლოსა რომ მიხვიდე და მოიმართო ხელისის ჩორსა. ჩემი ხმის ადამიანი მაინც ძნელია. ზოგჯერაც წყალი არ მაქვს არში, რომ პირი გავისვენო რომ იშრება. ეს არ დაილევა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ პრობლემა სავარაუდოდ 2015 წელს გადაიჭრება. უშუალოდ ეს პრობლემა არის სათავე ნაგებობიდან, ანუ არ ხდება კარგად ფილტრაცია წყლის. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობა მუშაობს აღნიშნული პროექტის დამუშავებაზე და რაღაც ეტაპზე ვართ მისულები. ეხლა საპროექტო გამოცხადებული, ჩვენი შედა ადგილობრივი თანხით მივიღებთ პროექტს და მე უკვე 15 წლის პრიორიტეტებში გვაქვს ჩვენ ჩასმული, რომელიც გაეგზავნა ცენტრალურ ხელისუფლებას განსახილველად და ვითხოვთ დაფინანსებას აღნიშნული სასმელი წყლის სათავე ნაგებობის რეაბილიტაციისთვის. პრობლემის მოგვარებამდე ყვების მცხოვრები მოსახლეობა სოფელში არსებული ერთადერთი წყაროს იმედს ერჩება.